რა გეგმები აქვს დედაქალაქის მთავრობას ახალგაზრდობის მხარდაჭერის მიმართულებით? თბილისის მერობის კანდიდატმა კახა კალაძემ ამჯერად მომდევნო 4 წლის განმავლობაში განსახორციელებელი ახალგაზრდული პროგრამის პრეზენტაცია გამართა. განათლება, სპორტი და კულტურა ეს არის პრიორიტეტული მიმართულებები, რომლის ფარგლებშიც თბილისის მერია მუშაობის გააქტიურებას და ახალგაზრდების ხელშეწყობას გეგმავს. უფრო კონკრეტულად რას ითვალისწინებს პროგრამა, ამას დესი ვარდოსანიძე გვეტყვის, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდება. დესი. ქართული ოცნების მერო თბილისის მერობის კანდიდატმა კახა კალაძემ საარჩევნო კამპანიის ფარგლებში კიდევ ერთი პროექტის პრეზენტაცია გამართა, რომელსაც საქართველოს პრემიერ-მინისტრი, აღმასრულებელი და საკანონმდებლო ორგანოს წარმომადგენლები, ახალგაზრდები, სტუდენტები და სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები ესწრებოდნენ. კახა კალაძემ ყურადღება გაამახვილა 3 ძირითად სფეროზე, ესენია სპორტი, კულტურა და განათლება, ასევე მან ისაუბრა თუ რამდენად მნიშვნელოვანია ახალგაზრდებისთვის ამ მიმართულებების განვითარება და გაჯანსაღება. მისი თქმით, მომდევნო 4 წლის განმავლობაში დაგეგმილია 500-ზე მეტი პროექტის დაფინანსება, რომელშიც მონაწილეობას 300,000-ზე მეტი მოქალაქე მიიღებს, ასევე დასაქმდება 20,000-ზე მეტი ახალგაზრდა, მერიის სტიპენდიას მიიღებს 3,000-ზე მეტი მაგისტრანტი, ასევე კახა კალაძის თქმით, დაფინანსდება 20,000-ზე მეტი ოჯახი, ესენია სოციალურად დაუცველი ოჯახები, შშმ სტატუსის მქონე სტუდენტები და მრავალშვილიანი ოჯახები. კახა კალაძის განმარტებით სპორტის განვითარებისთვის მომდევნო 4 წლის განმავლობაში იგეგმება 15 წლამდე ასაკის ბავშვებისთვის სპორტის 10 ყველაზე პოპულარული სახეობა გახდეს უფასო, ასევე იგეგმება სხვადასხვა სპორტული ინფრასტრუქტურის მოწყობა და განვითარება, ხოლო რაც შეეხება კულტურას, მომდევნო 4 წლის განმავლობაში მისი თქმით დაფინანსდება 1200-ზე მეტი პროექტი. საფეხბურთო სკოლა აშენდა დედაქალაქში, რაც ძალიან კარგია, მისასალმებელია, რადგან ჩვენი შვილებისთვის ეს იქნება სივრცე, სადაც მათ ექნებათ შესაძლებლობა ვარჯიშის. მეგობრებო, ყველა დაწყებული პროგრამა გაგრძელდება და ცხადია გაფართოვდება. უფრო მეტ ახალგაზრდას მიეცემა განათლების მიღების შესაძლებლობა. კიდევ მეტი მხარდაჭერა ექნება კულტურის სფეროს. გაგრძელდება ახალი პროფესიების დაუფლებისა და დასაქმების ხელშეწყობა. განათლება არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენთვის და განათლების ხელშეწყობა და სწორედ ამიტომ ოპერირებს უკვე დედაქალაქში რამოდენიმე წელია და იგეგმება ამ პროგრამის გაფართოება. არის წარჩინებული მაგისტრანტის სასტიპენდიო პროგრამა, რომლის ფარგლებშიც წარჩინებული მაგისტრანტის სტუდენტები ფინანსდებიან. ჩვენ ძალიან აქტიურად ვაფინანსებთ, როგორც უკვე ვახსენე, პროფესიონალურ სპორტსმენებს, მხარს უჭერთ ჩვენ გუნდებს. 1000-ზე მეტი პროექტი დაფინანსდება მომდევნო წლებში. პრაქტიკულად დედაქალაქში არ ტარდება ტურნირი, შეჯიბრი თუ სხვა ღონისძიება, რომელსაც ჩვენ არ უჭერთ მხარს. ასევე დაამაანონსეთ ბაგებში მულტიფუნქციური ცენტრის მშენებლობა, რომელშიც განთავსდება ღია ტიპის აუზი, ასევე დახურული ტიპის მოედანი და ღია პადელის კორტები. კახა კალაძის განმარტებით იმისათვის, რომ მომდევნო 4 წლის განმავლობაში ყველა ეს პროექტი განხორციელდეს, მნიშვნელოვანია, რომ ქართული ოცნების მხარდამჭერები 4 ოქტომბრის არჩევნებზე მივიდნენ და თავიანთი არჩევანი კიდევ ერთხელ დააფიქსირონ. მადლობა, პირდაპირ ეთერში დესი ვარდოსანიძე საუბრობ.